ადამიანთა ჯგუფი, რომელიც აკუთართავს მედია ჯგუფად მოიხსენებს ჟურნალისტების შემდეგ პოლიტიკოსებითაც დაინტერესდა. ამჯერად ისინი კოალიცია ქართული ოცნების ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის გუბა სანიკიძის ბალახმის მოსახლეობასთან შეხვედრის ჩაშლა შეეცადა. მათი გამოჩენისთანავე შეხვედრის მონაწილეთა ნაწილმა ცოცხალი ჯაჭვი შეჭრა და ერთწოდებულ მედია ჯგუფს შიგნით მოხვედრის შესაძლებლობა არ მისცა. დაღიზიანებულმა მედია ჯგუფის წევრებმა ამის შემდეგ ინფო 900 და მოსახლეობა შეუტიეს. I was going to go to the hospital.